მოგესალმებით, შემოვარდგულო მაყურებლებო და მე დღეს წარმოგიდგენთ Ultimate Car Driving Simulator-ს და მოდით დავიწყოთ. რამოდენიმე ხანში დაიწყება და მე დავასტობ ვიდეოს და ცოტა ბევრი ხანი უნდა დაწყოს. აი გაჩვენებთ, აი ეს მანქანა მყავს. და კიდე მყავს რამოდენიმე მანქანა, აი ეს მყავს Nissan-ი. ეს მყავს Nissan-ი, Nissan-ი გერაქია. Mustang-ი. ეს მყავს Alfa Romeo. ეს მყავს Dodge-ი. ეს მყავს Kuruma. ეს მყავს Nissan-ი. ეს მყავს Charger-ის ძველი მანქანა. ეს მყავს Nissan-ის Jeep-ი. ეს ყავს Lamborghini. მე ვითამაშებ. აუ ხო, ერთ მანქანა არ მინახავს კიდე თქვენი. აი ამას სახელი არ მითხოვს კი, ნახე და ნახე მაგრამ. ეს არის დაუჭიეთ ერთ წუთს. ეს არის Audi. Audi ეს რა. და მოდი ვითამაშოთ. აქ შეგვიძლია მანქანების დატუნინგება. მე გაჩვენებთ, სადაც ცალკე ვიდეოს გადავიღებ ამ თამაშისთვის და ადრე რომ მქონდა ერთი თამაში მანქანებზე და ის თამაში და ის ნახე ჩემ კლასელს ხომ და მოდიშით რეკლამა მომიტო. დაგვაწყებინა უკვე. ახლა ჩვენ ვიმყოფებით აეროპორტში და დრიფტავთ. მე ეს თამაში მექნება ყველა მანქანით პირველი აუდით. აუდით გადავიღე. პირველად ვიმედოდი ზანგიში მანქანით გადავიღო, მაგრამ ჯერ არ ამყავს ნაყიდი. კიონიქსი ქვია. გეცოდნება და ჯეტიას ვიწუყურებთ. CTX-ი ქვია, ჯეტიაში. სამდელაში კიონიქსი. გავრმოთ მანქანას. ისე თუ ძალიან მოგეწონათ, გირჩევთ თუ ძალიან მაგარ თამაშია, გრაფიკაც კარგი აქვს და გირჩევთ გამოიწეროთ. აი ეს ჰაშიც ახტებით, ფულს გვაძლევს კიდე. მაგრამ 1 მილიონი ღირს ერთი მანქანა და იმისთვის რომ მოგროვე რამოდენიმე ხანია. სილობრა ავაგრო. ხო, აი აქ არ ვაწერია ზემოთ პაკრიშკა ABC და ESPONI. ის ნიშნავს. ნიშნავს ეს drifts, მეორე drifts ABC და ეს ESPONI გეცნდება თუბრალოდ რომ ნიშნავს. ეს ბევრი ხანი დრიფტავთ.
אחרי שגילה מישיה בית שאוס ולא תחומת לה, אתה צאו לך מישיה בזה. תנן צנלי מישיה ביה, ישיה ביתך שימת לה. צאו מהפשום דבר, כתור הרצה בידה. צלן מגריה. תלתר תאר מויס. איך איתה לספורטי? ყველა დილს გაჩვენებთ. აი აქ შევასრულოთ წამებზე მისია. წამებზე შევასრულოთ ისე და დავიწყოთ და თუ შევასრულებთ. ხედან დავიწყებ. იმიტომ რომ ხოდა რეკლამა იყო და იმიტომ რომ რეკლამა მომიწოდა და ეხა გეწამები פוש קמיסר ילדה חלי הרי הוא שם לא מיסי הסתובה שלו הסבלת כדי פעורי צ'ק פוינט ידעו את שם הגרם הרי הוא שם צ'ר כמו קצדוס נדיק עוד זן פעורי ידעו את שם כדי צ'ק פוינט עם הגרם חוטי צעמי ידעו את שם לא שם ידעו גאויש דבי ხოდა სამწუხაროდ წავაკეთ. არა უშავს. კარგი, არა უშავს და გავაგდოთ ჩვენ. გაჟენებთ ახლა მე სხვადასხვა რაღაც. სპრინტ ისინი იმიტომ არ ჩავდე რომ ძალიან დრიფტებია. მოდი კრისტალებზე ვიჩალიჩეთ. ოდით დავიხიეთ გავაკეთეთ მანქანა ხოლა კლუჩი რო ახადია ეს არ გიგონოთ რომ სხვა რამე იყოს და კლუჩი არის გაკეთება მანქანის აი ერთი კრისტალი აგიღეთ რამდენი კრისტალი 4 კრისტალი მაქვს სულ 96000 მაქვს ფული Paraushos me original momento ese clava. Me dice un momento es horrible. Original momento. Au, araushos. Cae araushos. Este video tuvo 10 likes, es ძალიან დიდი მადლობელი იქნები და ხვალოე გამოვა ახალი ვიდეო, ხვალოე. ხვალო გამოვა Talking Tom Gold Run-ის ვიდეო. რომელიც ძალიან მოგეწონათ 24-მდე ნახვა ქონდა ძალიან დიდი მადლობელი ვარ რომ ავედი ის 7 გამომწერზე თუ კიდე ჩემი ხოლმე თუ მოგეწონათ თუ მოგეტყვის მე არხს რომელიც თუ მოგეწონებათ გეტყვით არხს ახლა მე არხს ქვია აუ ბოდიში დამავიწყდა არხის სახელი ძალიან ძნელი არხის სახელია ჩემ მეგობარი პრიკალა ქვია პრიკოლი ქვია თავისი არხს ყველგან პრიკოლი ქვია უბრალოდ იმაში რა ქვია ყველა ვიდეოს ეს პრიკოლს ინტერესსაც ძილო ვიდეოებს დებს და აკეთებს და
მე გაჩვენებთ ახლა ოფრუაც და დაგემში დომებით უცე. იმიტომ რომ ახლა სხვაგან მივდივარ. ეგიდან ამ გონი გასასმელი. ხო? არ შემსარო, იგი არის. ყველა მანქანით გადავიღებ მე ვიდეოს, მით უმეტეს ოფრუაჩი გადავიღებ ყველაზე დიდხნიან ვიდეოს ჯიპით. ჯიპით გადავიღებ ყველაზე დიდხნიან ვიდეოს ოფრუაჩი. ყველა მე მინდა ახალი მანქანა უნდა ვიყიდო კიდევ აქა. ადრე რომ ვთქვი, იმაში ვიყავით, აეროპორტში ვიყავით, კიონიქსი. კიონიქსის ვაბრო ფულს, არ გიგონოთ რომ აუდისთვის ისე გეტყვით მე ერთ მანქანას. თუ გადმოწერთ, გირჩევთ რომ გადმოწეროთ გირჩევთ და პირველ რიგში Nissan-ი იყიდოთ. შემდეგ Audi იყიდოთ და შემდეგ BMW იყიდოთ. მე BMW მეგონა Nissan-ზე ბანძი. Drift-ში არა და ეს არის ოფროადი. აი ეგ არის ძალიან ბევრი კრისტალები. თან ზარზნელია კიდენ ახა აღება და იმდო არც ერთი 4 თუ 5 მაგან აღები მარტო. აი ესე იქაც კიდევ არის შესაძლებელი ესეთი და თუ მოგეწონებათ დალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაადისლაიკეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. და კიდევ რა მინდოდა მეთქვა? ერთი წუთით. აი ეს გადამღები რაც ხარ, რაღაც როქია. აი ეს პერსონაჟი გისლის და აი ესე მიდიხარ ახლა ტბებიცა და ტბებზე წავალთ და აი ტბები და ნახვალდი შემოიგულა უმობა. ახლა გავედივარ და всё. ეს წყალში და გასუდობებით. ეს გავალ, სადი გავალ. ის 81 და რაღაცები რვა წერია. ისინი არის რამდენზე გახვალ და ნახვალ.